Еврокавшири мартвели гундиса да оппозиции саган шетан хмебаселис. Организация мхарабс витарабис ган мухтуис да сайртуэнис гамунахуисакен моуцадавс. Ганцхадабаши саубари рогурс хелисуклебис, исе миси оппонентебис пасухис мгеблобазе. Да пирдапир арис надкуами, ром оппозиция мацунда шиасрулос конструкциули роли парламентши шесулит. Ганцхадеба ертия да даскуна ури мартвели гунди Еврокавширис гзалмилс игебс да изиарабс оппонентебски саканамдебло сакмеянобаши чартуискен кидевертхел моуцадавс. Оппозиции пасухия, исе ара. Ам планкзе мотхонеби арц дасавлетис мимартвас шеуцлия. Софо Бередзеа, пирдапир етерши. Леван, როგორც თქვენ თქვით, ზუსტად ასეა, ოპოზიცია პირდაპირ და ღია და ამბობს, რომ ისინი არაპირებენ ევროკავშირის მოთხოვნის შესრულებას და ამბობენ იმასაც, რომ მათ წერტილი დაუსვეს პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს ყოველ შემთხვევაში იმ დრომდე, ვიდრე ნიკა მელია პატიმრობაში რჩება. მეტიც ოპოზიცია იმასაც ამბობს, რომ მათი მხრიდან კონსტრუქციული ნაბიჯია სწორედ ის, რომ ისინი ახალ არჩევნებს ითხოვენ და რომ არ განიხილავენ ხელისუფლების ცვლილების არც ერთ სხვა გზას. ევროკავშირის განცხადებაში კი წერია, რომ ყველაზე დიდი ოპოზიციური партии сертиани национальной мозраобис таумждомарис ника мелиас да патимребан политикури поляризация самцухарот киде упро метад гагрмава да стратегиули партнёри мичневс ром эс поляризация сакартвелос демократииствис зианис миқенебис сапртхес кмнис амитом еврокавшири мхарэбс моуцодэбс ром гамонахон саэрто эна да ам нацилши исини мнишнолованс моуцодэбен асеве имас ром оппозиция шевидес саканомдебло органоши Поляризация сакартвелос демократииствис сапртхес кмнис. Эс еврокавширис сагарео кмедебата самсахурис пресс-спикерис официалур ганцхадебаши цэрия. Амитомац еврокавшири дапириспирэбул мхарэбс моуцодэбс гамонахон саэрто эна. Стратегиули партнёрис молодиния ром хелисуфлебас сакартвелос мосахлеобис интересэбс пирвел адгылзе дааганэбс. Еврокавшири оппозициис парламентши шесвлас демократииса да канунис узенаэсобис метад ганткицэбиствис гадамцхот мнишнолобас аничэбс. Поляризация сакартвелос демократииствис зиянис миқенебис сапртхес кмнис. Еврокавшири моуцодэбс ყველა მხარეს გააძლიერონ ситуациис деэскалациискен мимартвули ძალისხმევა და საერთო ენა გამონახონ. Велодебит ром мартвели ძალა და მთავრობა უზრუნველყოფენ ქვეყნის ინკლუზიურ ხელმძღვანელობას და საქართველოს ხალხის ინტერესებს პირველ ადგილზე დააყენებენ. Ასევე უმნიშვნელოვანესია რომ სასამართლო სისტემა იყოს სამართლიანი, დამოუკიდებელი და ანგარიშვალდებული. Ამ მხრივ ევროკავშირი დიდი ყურადღებით გააგრძელებს მიმდინარე მოვლენებზე დაკვირვებას. Გადამწყვეტია რომ ოპოზიციამ კონსტრუქციული როლი შეასრულოს პარლამენტში შესვლის ჩათვლით საქართველოში დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის უფრო მეტად გამტკიცებისთვის და ქვეყნის რეფორმატორული მომავლის ფორმირების მხარდაჭერისთვის. ოპოზიციას პარლამენტში პირველი კანონმდებელი ეპატიჟება. არჩილ თალაკვაძე ოპონენტებს ურჩევს შეწყვიტონ სახელმწიფოს გამოცდა და უარი თქვან ქუჩის პოლიტიკაზე. პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს მოლოდინი, რომ დაპირისპირებული მხარეები მთავარ საკითხზე შეთანხმებას სწორედ საკანონმდებლო ორგანოში შეძლებენ. Შეთანხმება და მოლაპარაკება შესაძლებელია მხოლოდ სამართლიან პირობებზე. Ახლა ქვეყანას ჭირდება გაძლიერება და არა დესტაბილიზაცია და დაპირისპირება. Ამიტომ ოპოზიციას კიდევ ერთხელ ვურჩევ, რომ შეწყვიტოს სახელმწიფოს გამოცდა და დაუბრუნდეს ნორმალურ პოლიტიკურ პროცესს პარლამენტში. Ნებისმიერ შემთხვევაში მე გარწმუნებთ, რომ ოპოზიცია საბოლოო ჯამში პარლამენტში დაბრუნდება. Оппозиция Еврокавширис рчевис гатвалисцинებას არაპირებს. Парламентში შესვლა არ შესვლის საკითხს ამ ეტაპზე აქ აღარავინ განიხილავს. Ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამ საკითხს წერტილი დაუსვეს. Მათთვის ახლა მთავარი მელია რურუას გათავისუფლება და ახალი საპარლამენტო არჩევნებია. ოპოზიციისთვის ყველა სხვა თემა ახლა დახურულია. Რა თქმა უნდა, არ განვიხილავთ პარლამენტში მუშაობას და ლეგიტიმაციის მინიჭებას, უფრო მეცად გეტყვით, მე დარწმუნებული ვარ, რომ არა მხოლოდ ეს განცხადებები, მაგრამ ამ დიდი ტალღის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან განცხადებას ვიხილავთ მათ შორის სანქციებზე. პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხით წერტილი დასმული აქვს და ეს საკითხი აღარ იხილება. საკითხი დგას ძალიან კაფიო. Политикури патимребис гантависулеба, политикури девлис шецвета ригареше арчевнеби, схва мети тема ар арсебос. Чен ваპირებთ, რომ გავაგრძელოთ მშვიდობიანი ფორმებით პროტესტი, манифестаციები, ჩვენი ამოცანაა, რომ ამით ქართული ოცნება მოვიყვანოთ მოლაპარაკებებს მაგიდასთან. Ალბეტური არჩევნების შედეგად ჩვენ მანდატი არ აქვს, მაგრამ რომ თანდეს, მაინც არ გავითვალისწინებდი პირდაპირ გეტყვით. ოპოზიცია არის სუპერკონსტრუქციული. Мартвели партия оппонентებს ახსენებს, რომ ევროკავშირის განცხადების ავტორი არა ერთი კონკრეტული ევროპელი პოლიტიკოსი, არამედ 27 ევროპული სახელმწიფოა. Ქართული ოცნება ამბობს, რომ ევროკავშირის განცხადება საქართველოს ევროპული ოჯახისკენ სვლის დიაგნოზია, სადაც საუბარი არა მხოლოდ მართველი პარტიის, არამედ ოპოზიციის პასუხისმგებლობაზეც. Საუბრის დაწყება, პოლიტიკური დისკუსია, კომპრომისები თუნდაც
თუმცა კომპრომისი სამხრივი ვერ იქნება, სხვა იყოს ორი მხრივი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის აუცილებელი და დიალოგს უბრალოდ არ აქვს ალტერნატივა. დღეს ჩვენ ნახეთ ევროკავშირის განცხადება, სადაც პირდაპირ წერია ოპოზიციის პასუხისმგებლობის შესახებ. რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად ისინი ურჩევენ ოპოზიციას, ვინაიდან მათი როლი არის გადამწყვეტი, რომ შემოვიდნენ საქართველოს პარლამენტში. თუმცა სამწუხაროდ ოპოზიციის სტილია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რადიკალური ოპოზიციის, რომ რაც არ მოსწონთ, იმას არ დაიგნორებენ და შემდეგ გამოიკითხავენ ერთ ფრაზას ან აბზაც, რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი კრიტიკა და ამაზე აქვთ აგებული მთელი საინფორმაციო ბადე. მე ვფიქრობ, ოპოზიცია მოწოდებას არ მიიღებს აი ამ ეტაპზე. გასაკვირველია, ჩვენს მიმართ მოთხოვნები არის პრინციპული, არის საკმაოდ მკაფიო, ზოგ შემთხვევაში მწვავეც, მაგრამ შექმნილ ვითარებაში თუ კი ოპოზიცია კვლავ ამ დესტრუქციურ, რევოლუციურ გზას განაგრძობს, მე არ მგონია, რომ მათ ექნებათ მხარდაჭერა. ეს არის ერთობლივი ოფიციალური პოზიცია ევროკავშირისა, რომელსაც ჩვენ სრულად ვიზიარებთ და ასევე მოუწოდებთ კიდევ ერთხელ ჩვენს ოპოზიციურ პარტიებს, რომ დაჯდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან, ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს, შემოვიდნენ პარლამენტში და გავაგრძელოთ საპარლამენტო ცხოვრება ერთად. ვიდრე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ციხეშია, ოპოზიციის დღის წესრიგში ერთადერთი საკითხია უწყვეტი პროტესტი ქვეყნის მასშტაბით. აქციების გარდა ოპოზიციური პარტიები სირცხვილის კორიდორების მოწყობას და პიკეტსაც გეგმავენ. პოლიტიკურ პროცესებს საქართველოს პრეზიდენტი გამოეხმაურა დღეს, მაშინ როდესაც ის იუნკერთა მემორიალთან იმყოფებოდა. სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ დღეს საქართველოს შედარება რუსეთთან და ქართული პოლიტიკური პროცესების შედარება ნავალნის საკითხთან არის იმ ადამიანების შეურაცხყოფა, რომლებიც რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ იბრძოდნენ. ევანდელ დღეს, როცა სწორედ ამ იუნკერებს ახალგაზრდებს პატივს ცემთაქა და მე ყველაფერს იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ტერიტორიებისთვის ნებისმიერ დროს ამას წელიწადის მანძილზე უნდა თვლიდეთ, რომ უდიდესი შეურაცხყოფა არის, როცა ვინმე დღეს ადარებს საქართველოს რუსეთს, ადარებს ნავალნის საკითხებს. ეს პოლიტიკური შეფასებები, რაც არ უნდა იყოს პოლიტიკური ამბიციები, არის ამ ახალგაზრდების შეურაცხყოფა. მოკლედ, ასეთია პოლიტიკური რეალობა დღეს ევროკავშირის მოწოდების მიუხედავად. ოპოზიცია ამბობს, რომ პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს არ განიხილავს იმ დრომდე, ვიდრე ნიკა მელია ციხეშია.